კამერა 6 1 დუბლი 1 სულ მალე მაყურებელი ახალ ქართულ ფილმს იხილავს. გია გაჭარავა სოციალურ კომედიაზე მუშაობს. რეჟისორმა რიგით მეოთხე ნამუშევარ თოჯინების ქალაქი უწოდა. გია გაჭარავა მორიგი სრულმეტრაჟიანი ფილმისთვის სცენარი თავად შექმნა. ფილმი არის კომედია, ოღონდ არის სოციალური კომედია. უფრო გადავარქმევი აბსურდის კომედია, იმიტომ რომ რა ხდება რეალობა, მაგრამ მე როგორც ვითარდება არის აბსურდის სრული. იმიტომ რომ ესაც გენიოსი არის ადამიანი და გონია რომ ამით თავდება ყველაფერი, მე ეცება რომ ამ გენიოსობას შეიძლება გამოყენება. ფილმის მთავარი გმირი ფიზიკოსი ვასო ახალ მეცნიერულ აღმოჩენას აკეთებს. სწორედ აქ იწყება აბსურდის კომედია. საკუთარი ძალებით, მეზობლების თუ მეუღლის დახმარებით ფიზიკოსი ცოდნისა და იდეების რეალიზებას, ჩანაფიქრის განხორციელებას ცდილობს. ბოლოს იყვება რომ ცოტა გაგიჟდა რა, იმიტომ რომ ეს სიგიჟის ზღვარზე მიაღწევს უკვე, თუ იქ კარგ სცენაში კარგად არის ყველაფერი დაწერილი, გათამაშებული, რომ ну ай абсолютно гიჟი ხდება ადამიანი რომ თავისი ეს ეინშტეინობა დაამტკიცოს და ასე რომ ხა ყველაფერს მაინც რაღაცებს მალავ ახლა იმიტომ აკეთებ ეს ფაზებს რომ არ მინდა მაყურებელმა წინასწარ რაღაცები ესე გაიგოს და მთლიანობაში მოკლედ ესეთი ამბავი იქნება მე ვარ მე მგონი ესეთი სამაგალითო ცოლები ვარიან იმიტომ რომ დახმარებით გარდა იმისა რომ ვერაფრით ხა ვერ დავეხმარები ფიზიკისგან შორს ვარ დიდათ არც გონ ვეთანხმები რაღაცეებში, მაგრამ აი ცოლი როა რომელიც ყოველთვის ქმრის გვერდზე იქნება. ფიზიკოსის აბსურდული თავგადასავლის პარალელურად ფილმში მოქმედება ქალაქის ერთ პატარა ეზოშიც ვითარდება. თავარი გმირის მეზობლების ცხოვრება მაყურებელს რეალურ სამყაროში აბრუნებს. ჯაკ არიან ინტრიგანიც და ეს აქ მუსიკოსები ცხოვრობენ, ძველი მუსიკოსები, რომლებიც უკვე აღარ უკრავენ არსად, მაგრამ ეზოში თავის ახალ, ну, ფილმში ახალი სიმღერებია, მაგრამ დაუშვათ ძველი რეპერტუარს ღერიან. არის მე ბავშვები დარბიან ეზოში, აქ პარკურის ბიჭებს ნახავთ. ანუ პატარა ქალაქი ამ ეზოში კეთდება და იქ ძალიან რეალური ცხოვრება მიდის, რომელიც აი ამ აბსურდს ესე თქვა რაღაცა საფეწონზე აყენებს. რეჟისორმა ფილმის მუსიკალურ გაფორმებაზე ციზრუნა და 4 ახალი სიმღერა დაწერა. საგანგებო შექმნილ მუსიკას ფილმში მსახიობებად ქცეული პროფესიონალი მუსიკოსები ააჟღერებენ. არანჟირებას მე ვაკეთებ. არანჟირება ამ სიმღერების არანჟირება ჩატრელასაც მე ვაკეთებ და ყველაფერი სრულდება ცოცხლად. ანუ ზუსტად არის იმ ინსტრუმენტებით, რაც ფილმში იქნება შესული, იმ ინსტრუმენტებით იქნება შესულება და არანჟირებას. მემორი კარგი გამოვა. ბუნებრივია, ხელოვნური არ არის ყველაფერი. მე მგონი ფილმი კაი გამოვა. ყოველ შემთხვევაში თუ სიცივე არ ხარში არ ვიქნებით, გავიღიმებთ მაინც და სასიამოვნო წუთებს ვაჩუქებთ მაყურებლებს. და მე მართალი გითხრა, არტის ყოველთვის უძნელდება როლს რო წაიგითხავს, მაგის ტყავში შესვლაო რო იძახიან ხოლმე, მაგრამ მე იმედი მაგიას რომ რაღაცები დამეხმარება და ჩემი იმედი აქვს ფიზიკოს, იმიტომ რომ მაგას იმ ფორმულას გავაგედინებ. ფილმის გადაღებები დაახლოებით ერთ თვეში დასრულდება. თბილისის კინოთეატრებში კი გია კაჭარავას თოჯინების ქალაქი მაისის ბოლოს გამოჩნდება. კინოს ხوار გადაგვეღო ბარემ.